ერთხელ მოგესალმებით მეგობრებო. ეხლა გაჩვენებთ ფაჩუჩებს, რომელიც Facebook-ზე მედოდა ძალიან ბევრმა ადამიანმა მთხოვა, რომ სქემა გადამეგზავნა მისთვის. ამის სქემა არა მაქვს, არ ვიცი არსებობს თუ არა მისი სქემა საერთოდ. მე YouTube-ზე მაქვს ნასწავლი ვიდეო გაკვეთილებით და შევპირდი რამდენიმე ადამიანს, რომ ჩავუწერდი ვიდეოს და ვიდეოს გადავუგზავნიდი. ეტაპობრივად დავიწყებ ქსოვას. ასეთი ფაჩუჩების და თანდათან პროცესს გადავიღებ. პირველ რიგში ვიღებთ 22 თვალს ჭხირზე. ში 2 3 4 5 და ისე გავალთ ბოლომდე. ეს არის 5, უნდა გავაკეთოთ 22 თვალი. აი ჭხირზე მაქვს მე უკვე 22 თვალი. ეხლა დავიწყებ გამოყვანას. ამ შემთხვევაში იცით ყველა მქსოვა ალბათ და პირდაპირ ქსოვაზე გადავალ. დამწყებებისთვის ცოტა შეიძლება თავიდან რთული იყოს, მაგრამ თვლების გამოყვანას რო ისწავლიან, მე უფრო გავუმარტივდებათ. გამოყვავს 22 თვალი წაღმა. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ფაჩუჩების ქსოვაში რაც არის, ძირითადი არის ის, რომ ყველა თვალი გამოყვავს წაღმა. და ორივე მხრიდან გამოდის უკუღმა ნაქსოვი. მხოლოდ პირველი და ბოლო თვალი არის განსხვავებულად ამოსაყვანი, ანუ პირველი ყოველთვის გადაგვაქვს გამოყვანის გარეშე მეორე ჭხირზე, ბოლო კი ყოველთვის გამოყვავს უკუღმა. დანარჩენი თვლები იქსოვება ყოველთვის წაღმა. ამ შემთხვევაში მოვხსოვე პირველი რიადი. ეხლა გაჩვენებთ უკვე რას ვაკეთებთ ყველა შემდგომ ჯერზე. პირველი თვალი, ანუ წეღან როგორც თქვი, გადმომაქვს ყოველთვის ჭხირზე, გამოყვანის გარეშე და დანარჩენ თვალს ბოლოს გარდა ვქსოვ ყველას წაღმა. ესე გავალთ ბოლომდე. ანუ მივედით ბოლო თვალთან. მთლიან ვიდეოს აღარ გაჩვენებთ, რადგანაც ძალიან გაიწელება დროში. მივედით ბოლო თვალზე, ანუ როგორც გითხარით, ბოლო თვალი გამომყავს უკუღმა. გახსოვს გითხარით, ეს უნდა იყოს 49 რიგი სულ მთლიანობაში და მარტივ მეთოდს გასწავლით დამახსოვრების, ეს სხვადასხვა ზომა რო არ გამოგვივიდეს, ან ერთი ხაზი დაგვაკლდეს, ან რო არ ვითვალოთ სათითაოდ რიგები, აი მარტივია ძალიან, მე ესე დავიმახსოვრებ. დასაწყისი ძაფს საითაც აქვს, ესე ვთქვათ, კუდი. მარცხენა მხარეს მოვაქცევთ და ვთვლით აი ამ ზიგზაგებს, ნახეთ მხოლოდ ამ ზიგზაგებს. ეს უნდა გამოვიდეს 24, ოღონდ ჭხირზე აი ბოლომდე აი აქ დამჯდარი. და არა აი ესე. ნახეთ? აი აქ არ არის კარგად დამჯდარი. აი აქ ნახეთ ბოლომდეა დამჯდარი. ამის ჩათვლით უნდა იყოს ძაფი აქეთ და მთლიანობაში 24 ზიგზაგი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 22 23 და 24 ბოლომდე დამჯდარი ჭხირზე. ეს არის უკვე 24 ზიგზაგი, გამოდის 48 რიადი, ანუ რიგი და ეს ბოლო ერთი დასაწყისი 49, ანუ ეს არ ითვლება. ეს არის მთლიანობაში არის 49 რიგი. ანუ ჩვენ გვჭირდება 24 ესეთი ზიგზაგი, რადგანაც არ ვითვალოთ 49 გადავლა გადმოვლა. ძალიან კარგი, ეხლა მე გასწავლით უკვე. ფაჩუჩის 2 4 6 8 თვალს მოდელს რასაც ვქმნით, უნდა გამოვიდეს ესეთი. ანუ ამ 24 ზიგზაგის შემდეგ
8 თვალს უნდა გადავუყაროთ პირი და ქსოვას ვაგრძელებთ 14 თვალზე. 2, 4, 6, 8, 10, 12, 14. ესე იგი, დავიწყეთ 22 თვალზე. პირველი თვალი ყოველთვის გადაგვაქვს ჭხირზე გამოყვანის გარეშე, ბოლო თვალი გამოყვავს ყოველთვის უკუღმა. დანარჩენი იქსოვება სულ ყველა რიადი წაღმა თვლებით. პირველი თვალის გადაღებით და ბოლო თვალის უკუღმა გამოყვანით გამოდის ძალიან ლამაზი ესეთი ნაქსოვი. კი ბატონო, ეხლა გავაგრძელებ თვლების გადაყრას. ჩვენ 8 თვალს პირი უნდა გადავუყაროთ, პირის გადაყრა გეცოდინებათ, რა თქმა უნდა. 2 თვალში გამოყვავს 1 თვალი და ისევ ვაბრუნებთ ჭხირზე. ეს 1. ისევ 2 თვალში 1 თვალი და ვაბრუნებთ ჭხირზე, ეს 2. ასე მოვიყვანთ 8 თვალს. ეს მესამე, მეოთხე, ანუ 2 თვალს გამოვიყვანთ და ვაბრუნებთ ჭხირზე. ეს მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე და მერვე. ვნახოთ, ეხლა უნდა დაგვრჩეს აქ 14 თვალი. 2, 4, 6, 8, 10, 12, 14. ესე იგი, 8 თვალს გადავუყარეთ პირი, არ ვიცი, მე ესე ვეძახი, შეიძლება სხვანაირად იცოდეს. იმედი არა იმე უცნაურს არ მოვიხსენიებ ხოლმე. ეს არის დაგვრჩა ჭხირზე 14 თვალი. 8 თვალი დავხურეთ, ანუ დავხურეთ 8 თვალი და ქსოვას ვაგრძელებთ ახლა 14 თვალზე, ისე რომ გამოვიდეს აი უკვე ამ ფაჩუჩის წინაცხვირი ზე ვართ ახლა, აი 4 ხაზი, 4 რიგი წაღმა ნაქსოვი რომ დაჯდეს და 4 რიგი უკუღმა ნაქსოვი რომ დაჯდეს. ესეთი არა, 4 წაღმა რიგი დაჯდეს და 4 უკუღმა, რომელიც შიგნით ამ მხრიდან, რა თქმა უნდა, იგივე იქნება 4 წაღმა, 4 უკუღმა, აქედანაც ესე. მე უკვე ფურცელზე დავხაზავ მაინც ამის მოდელს, ესე ვთქვათ, და მივაწერ თვლების რაოდენობას, რომ ადვილად დასამახსოვრებელი გახდეს. ეხლა ვგსოვთ, ესე იგი, 4 რიგი წაღმა მხარე რომ დაჯდეს, ანუ პირველი მხრიდან წაღმა, შემდეგ შემოbrundებით უკუღმა, ისევ წაღმა, ისევ უკუღმა და გამოვა 4 რიგი წაღმა თვლები. მოდი გავაკეთოთ ერთად. 1, პირველი თვალი ყოველთვის გადმოგვაქვს გამოყვანის გარეშე. მივედით ბოლო მე-14 თვალზე და ეს გამოყვავს უკუღმა, რა თქმა უნდა, ყველა გადავლის დროს. შემოვაბრუნებთ. ეხლა აქედან წაღმა თვლები რომ დაგვიჯდეს, რა თქმა უნდა, აქედან უკვე უკუღმა უნდა მოვგსოვოთ ყველა. პირველი, რა თქმა უნდა, ისე გადმოგვაქვს თვალზე ჭხირზე გამოყვანის გარეშე და დანარჩენს ვაგრძელებთ უკუღმა გამოყვანას. რადგანაც უკუღმა რიგზე ვართ, ბოლო თვალი ამაში მაინც უკუღმა უნდა გაგვეკეთებინა და უკუღმას მოუწია და ესე ვაკეთებთ. შემოbrundით უკვე, დაჯდა უკვე 2 წაღმა მხარე. ეხლა ისევ წაღმას ვგსოვთ. და წაღმა რიგზე, რა თქმა უნდა, ბოლო თვალი უკუღმა. და ბოლო მე-4 რიგი. ანუ აი აქედან უკუღმა ჯდება, ხედავთ?
ოღონდ არა ასეთი ნაკსოვი, აქედან უკუღმა, აქედან წაღმა. ამ შემთხვევაში აქ ყველა უკუღმა. პირველი თვალი ისე გადმოგვაქვს გამოყვანის გარეშე და უკვე მეოთხე რიგიც დავასრულოთ უკუღმა თვლებით. ბოლო თვალი, რა თქმა უნდა, უკუღმა უწევს ისედაც. ნახეთ, დაჯდა უკვე 4 გადავლა წაღმა. უკნიდან, რა თქმა უნდა, უკუღმა დაჯდება. ეხლა ასეთ გადავლებს ვაკეთებთ 6 წაღმა რომ დაჯდეს, ესეთი, ოღონდ 4 რიგით და 6 უკუღმა. მერე უკვე დავასრულებ ამ მოქსოვილს და უკვე ცალკე ფოტოთ გაჩვენებთ ან ესე დასრულებულს, როგორი მოდელი შეიქმნება. უკვე შეკერვას ბოლოს გაჩვენებთ. უკუღმა რიგსაც გაჩვენებთ მაშინ ერთი და ეხლა უკვე ვიწყებთ აქეთა მხრიდან უკუღმა თვლებს, იქიდან წაღმა თვლებს. პირველი ყოველთვის გადმოგვაქვს ჭხირზე, გამოყვანის გარეშე. დანარჩენი უკუღმა. ბოლო ისედაც უკუღმა უწევს. შემოვაბრუნებთ და ამ შემთხვევაში აქ უკუღმა მხარეა, აქეთ წაღმა. ეხლა აქეთ პირიქით უნდა დაგვიჯდეს, აქ 4 რიგი უნდა დაგვიჯდეს. ესეც ასე, მოვრჩი ბაჩუჩის მოქსოვას. ეხლა გავითვალისწინოთ უნდა რა. ვგსოვთ 22 თვალზე 24 ზიგზაგი რომ გამოგვივიდეს, ანუ 59 რიადი მთლიანობაში. შემდეგ 8 თვალს გადავუყრით პირს, ანუ დავხურავთ თვალს 8 თვალს და 14 თვალზე ვაგრძელებთ ქსოვას. ეს არის ფაჩუჩის წინა მხარე. აი დავასრულე ახლა მე ამ მოდელის შექმნა. ეს არის ეს უკანა ნაწილი, ეს კი არის წინა ნაწილი. გამოგვივიდა 6 ესეთი, ანუ წაღმა 6, ესეც 6 უკუღმა, 4 რიგი. ამის მონახას გავაკეთებ ბოლოს და იმასაც გაჩვენებთ. ეხლა დავამთავრეთ ჩვენ უკუღმა რიგით და უკვე თვლები უნდა დავხუროთ 14-ვე. თვლების დახურვა ვიცით, ორ თვალში გამოგვყავს ერთი თვალი. ვაბრუნებთ ჭხირზე. ისევ ორ თვალში ერთი თვალი, გადაგვაქვს ისევ ჭხირზე და ესე გავდივართ ბოლომდე. ორი თვალი, გადაგვაქვს ჭხირზე. და ასე ბოლომდე. დავასრულე. დაგვრჩა ერთი თვალი ჭხირზე. და იმისთვის რომ ზედმეტი ძაფის გადაბმების შემოკერვის დროს ავირიდოთ თავიდან, დაახლოებით 3 მტკაველი ძაფი უნდა დაუტოვოთ ბოლოს. და ვიწყებთ შემოკერას. იმისთვის რომ მივიღოთ დაბლიდან ესეთი მრგვალი, მე სხვანაირი მქონდა ნანახი ვიდეოში და არ იყო ლამაზი. ეხლა გაჩვენებთ თანდათანობით რა უნდა გავაკეთოთ. ესე იგი, დავასრულეთ ჩვენ ეს ნაწილი. კარგად დავიმახსოვროთ
გადავკეცეთ უკუღმა მხრიდან, ამოვკერეთ აი ეს ნაწილი აქამდე და ეხლა უკვე აი ზედა ნაწილს, ანუ აი ამ ნაწილს ვკერავთ. ეს თქვენი სურვილის მიხედვით, როგორც მოიხერხებთ, ისე შემოკერეთ ზედა ფენა. ეხლა უკვე აი ამ ძაბს მოვუჭერთ და გამოდის უკვე კარგად ლამაზად დაჯდება. აი ეგ დავაფიქსირებთ რამდენჯერმე. ხელით ესე ცოტა დავამუშავებთ, რომ უხეში კვანძივით არ გამოვიდეს. Დავნასკვავთ ძაბს და მოვჭრით. ეხლა უკვე ქვედა ნაწილის შემოკერვას ვიწყებთ. პირველ რიგში შემოვკეროთ ამის დაბლა ისევ რგოლი, რითაც უნდა გაკეთდეს, ანუ ეს ნაწილი. ისევ ვიწყებთ ზიგზაგისებურად. ხოლო წინა მხარეს თავდება ფაჩუჩის შემოკერვა ქუსლთან. ისევ ვაკეთებ, როგორც ზედა მხარის შემთხვევაში. მოვუჭერთ მაგრად. ისე გავნასკვავთ. და ნახეთ, გამოვიდა ორივე მხრიდან მომრგვალებული, რომ ეს ფაჩუჩის წვერი მე ლამაზად დადგეს. როგორც ზემოთ, ისე აქაც რამდენიმე კვანძს გავაკეთებთ, რომ არ დაიშალოს. და შემოკერვას ვაგრძელებთ ბოლომდე. ქუსლის მხარეს. ოღონდ რომ ქუსლი გაშვერილი არ დარჩეს რაღაცნაირად, პრაქტიკაში ესეა ჩვენა. ძალიან ცუდად რჩება აქ, თუ კი ბოლომდე მივიყვანთ ნაკერს, როდესაც აი აქამდე მოვალთ შემოკერვის დროს, უკვე ბოლოს აი აქედან ქუსლის მხრიდან უნდა გავკეროთ. ახლა გაჩვენებთ გავდივართ ბოლომდე. იმედია გასაგებად აგიხსენით ყველაფერი, თუ რაიმე ვერ გაიგეთ, მომწერეთ კომენტარებში და გიპასუხებთ აუცილებლად.
აი ნახეთ, აქამდე მოვედი შემოკერვით და უკვე აი აქ ქუსლის მხრიდან ვიყრით ბოლომდე წვრილად რომ არ დარჩეს, არ გავდივართ. აი აქამდე მოვალთ და ქუსლის მხრიდან დავასრულებთ ნაკერს. აი ესე და მოვჭერთ ცოტათი, რომ ეს ქუსლი შემოიწიოს შიგნით და ამოვაბრუნებთ ლამაზი დარჩება. აქ კვანძი რომ არ გავუკეთოთ, ისევ ესე ჩახვევით, გამოვიყვანოთ ძაფი ბოლომდე. ესე და всё. დამთავრდა. გადავჭრით აქ და არც კვანძი ჭრიდება არაფერი. დამთავრდა ჩვენი ფაჩუჩის მოქსოვა, გამოვიდა ესეთი, ოღონდ ახლა ამოვაბრუნებთ. აი როგორი დარჩა. გამოვიდა ესეთი ჩვენი პეტარა ფაჩუჩი. გასაფორმებლად შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერი რამ, რაც თქვენ მოგწონთ, შეიძლება იყოს პომპონი, შეიძლება იყოს ნაქსოვი ყვავილი, შეიძლება იყოს ესეთი ხელოვნური ყვავილები, ესეთი თოჯინები, პეტერა ლამაზი და ნებისმიერი რამე, რაც თქვენ მოგეწონებათ. შეგვიძლია, მე მაგალითად აი აქ ვიყენებ ცხელი წებოთი, ცხელ წებოს დავაწყვეტებ თვითონ აი ამ თოჯინაზე და არად ვაკრავ აი ამ ადგილზე. ამ შემთხვევაში თქვენ ნებისმიერი რამე შეგიძლიათ გააფორმოთ სრულის მიხედვით.